ხშობის мама ხარა, მაიღურებს აკეთებს ვიდივით გაიგეთე იქნება პუტკრად გადავაქციო. გოიძელა. სამუშაოზე ხარ თუ კროვიში? ალო, გამანები თავი არ მინდა ფოტოშოპით შემგაშორს ისედაც სიმპათიური ვარ. ვაიმე, მეში რა დაგავალე Facebook-ში შეიძლება ელემენტ კითხო? მე ვალებ მესიჯები მეწერებეთ კი არ გითხარი? ბატონო ზემა, საუკეთესო არჩევანი გააკეთე ჩვენ სასტუმროში რომ მოვრძანდით. ვა! გეთილი იყოს თქვენი ფეხი ბატონო ზემა. მადლობა მამი, ხადე კიდე ერთი კლიენტი მოგიყვანე. ისედაც ამ კორონამ დამახცია და სულ ისეთი კლიენტები რატო მოყარონ ისეზე მაწერინე? ვაიმე, მაგაზე საერთოდ არ მიფიქრია, გზაში იმავე თავში საფარცეზე და ამდე კიდე წამოვიყვანე. მერე გადაგიხდის ფულს, შენ ვის დაგებალება? რო არ გადამიხადონ მერე რა გიყო? წინასწარ ვერაფერს ვეთქვი, მერე ერთად გადავწყვიტოთ. ცოტა მდიდარ და საუკეთესო კლიენტებს დეპეშები დაუგზავნოთ. რა დეპეშა, ტელეფონი რითვინა? რა შედაფად მინდა ტელეფონი არ მინდა. მე დაუგზავნი. ვაი, მე დაგუსვიდები რაღაცა მაგის შოკუნა რა. ტელეფონია, მაგის ვიბრაცია, მესიჯი მოგივიდა. მივწერო თუ მიწერ? მოგწერა, მოვედი, აკავარო ჩვენ სადახარო, ჩვენ სადა მარტმედი მიწერე პასუხი. მიწერ. ტელეფონის ვაიბერში არ ახარა დაიცა კლასიკა ჩვენო ჩემ გოგოს მიწერო? რა ვახარგო? გავგზავნე? ოუ, მესიჯი მოვიდა. რა სამწერს? მეორე დახარ მოწერო თავით დამანებიო. ასმა გაზაფხულმა ზაფხულმა შემოდგმა ზამთარმა რომ გაირბინოს, მაიც ვერ მოგეშვები. ჩემი ცხოვრების კუკულა ხარ. სენთ. ისინი უნდა მიხაჭეთ კოდებელი ვიყო გზელი ფშხნები ბაქვერანზე. აღიარე რო არ იცი გასავლი. არ აღჭირდება დეპეშები გააგზავნეთ.